Saga მშვიდობის ამ ნისალის გადაცემა ჩემი ექიმი, რომელსაც ყოველ ხუთშაბათს BMC-ს გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ. Მე თამარ კიკნაძე ვარ და ჩემთან ერთად გადაცემას სოსო ჯახი უძღვება. Საღამო მშვიდობისა სოსო. მოგესალმებით თამარ, მე ვსამოვიჩენ ტელემაყურებელს. დღეს ჩვენი სტუმარია ბათუმის სამედიცინო ცენტრის ტრავმატოლოგია ორთოპედიის მიმართულების ხელმძღვანელი ბატონი რაულ პაქსაძე. მოგესალმებით რაულ ექიმო. მოგესალმებით, მე ვსამოვიჩენ მაყურებელს. Madlopa, kidev ertkhal rom khart chveni gadatsemis stumari, dges aranaqrebs saintereso temaze unda gesavrat, u rogon kurnaloben khirurgebi, traumatologebi, menjbardzaqis tu mukhlis saxsris tandaqolilan shedzinila movardnilobebs dazianebebs da ase shemdeg, tumtsa vidre am temaze upro detalur saubars davitsqebet, traditsiulad jer momzadebuli reportaji vnakhot da shemdeg vakvzalot saubar. Velodebi rot, kevili, agar shematsukhebs da normalul tskhovebis ritms daubrondebi. Bevr akhlobels gauket da es operatsia Raul Ekimis khemzvanelobit da normalul tskhovebis ritmit tskhovrobs dghesats da mets es molodini maks. BMC-s ortoped traumatologiur gunds dazianebuli menjis saxsris rekonstruktsiistvis mimarta. Mosamzadebeli periodis shemdeg gegmiurat shesrulebuli operatsia sasrulis shedegit dasrulda. Tsin rehabilitatsiis ramdenime kvira. Sul რამდენიმე დღეც და 63 წლის ქალს ხელჯოხები აღარ დაშჭირდება. Დარიკო შაინიძე მენჯბარძაყის ამოვარდნილობით 20 წელი ცხოვრობდა. Ახლა კი იგი გამართულად დამოუკიდებელ სიარულს წარმატებულად ჩატარებული ენდოპროთეზირების ოპერაციით შეძლებს. Ეს პაციენტისთვის რიგით მეორე ოპერაცია იყო. Პირველი ენდოპროთეზირება 13 წლის წინ მარცხენა ფეხზე გაიკეთა. Მაშინ მისი მკურნალი ქირურგი მხოლოდ კონსულტანტი იყო. Mașin tipilisel, manul camicheta nozați, tornic nozați. Raul e o consultantă de chimiaș. E clar, Raul e camicheta madaloba mas, camicheta da mari levida, magand am zia. Zaham de urichiste bihonda, im zuleze, pe la perzida, am umat sales. BMC-ის ortoped traumatologiuri მიმართულების ხელმძღვანელის წარმატებული кейსები მხოლოდ ამით არ სრულდება. Მიმდინარე წელს რაულ პაქსაძის ანგარიშზეა მსხვილ სახსარზე გაკეთებული ათამდე ენდო და რენდო პროთეზირება. მათგან ერთ-ერთია მაყვალა დუმბაძისთვის გაკეთებული ოპერაცია. პაციენტს მენჯბარძაყის თანდაყოლილი ამოვარდნილობა ჰქონდა. მას 6 თვის შუალედით ოპერაცია ორივე ფეხზე გაუკეთდა. ძალიან სრულ მდგომარეობაში ვიყავი. გადაადგილება საერთოდ არ შემეძლო. Gadaucvede rom imsulikavi ekimtan da gavikete operatsia da maqopili var zalyan chem ekimidan Rauli ekimidan erti fekhi patarobidan amuartini konda miore mis shedekat amdgilda da orive fekhi zalyan shetevam konda ენდოპროთეზირება გადაგვარებული ან დაზიანებული სახსრის ხელოვნური იმპლანტის ჩანაცვლებაა. Საყრდენ მომოძრავებელი სისტემის პათოლოგიებისას გამოყენებული ხელოვნური ანალოგი ადამიანებს საშუალებას აძლევს სრულფასოვნად გადაადგილდნენ, თუმცა მას აქვს ექსპლუატაციის ვადა. ხელოვნური სახსრის გამოცვლა კიდევ ბევრი სხვა მიზეზით შეიძლება გახდეს საჭირო. ამიტომაც ხშირია ენდოპროთეზირების საჭიროებაც. ერთია რომ მას გასდის ასე ვთქვათ ექსპლუატაციის ვადა. Meorea are infecția, are trauma, traumă și în შეიძლება მორჩევა მოხდეს საპროთეზო მასალისტა, ჩვენ ჩავერიოთ, anu revizieze, წავიდეთ ამათვე მსახსრის იქნება უხლის სახსარი თუ მენჯბარძაყის სახსარი. Ამ შემთხვევაში თუ გვაქვს ინფექცია, მაშინ ხდება ამოღება პროთეზის სპეციალური სპეისერის ანუ სპეციალური საშუალების დროებითი პროთეზის შადგმა. Შემდგომ დრენირდება, ხდება ხანგრძლივი მკურნალობა, ანტიბიოტიკი თერაპია, გამომწვევზე, ასე ვთქვათ, გამომწვევის წინააღმდეგ მკურნალობა და აქედან რამოდენიმე თვეში, 4-5 თვეში შესაძლებელია, ვთქვათ, ბაქტერიის სრულად მოსპობის შემდგომ შესაძლებელია წავიდეთ რევიზიულ ენდოპროთეზირებაზე, ანუ რეენდოპროთეზირებაზე. Იმის გათვალისწინებით, რომ ენდოპროთეზირება ურთულესი რეკონსტრუქციული ქირურგია, მნიშვნელოვანია გართულებების პრევენციაც. პოსტოპერაციული რეაბილიტაცია 6-დან 12 კვირამდე გრძელდება. როგორც ნებისმიერი განმეორებით ჩარევა, ასევე ჩვენს რევიზიულ ენდოპროთეზირებასაც აქვს თავისი სირთულეები, იმიტომ რომ შემაერთებელი ქსოვილი არსებობს, შეხორცებებშია ძვალსახსარი და ტექნიკურად არის ძნელად შესასრულებელი. Ამავე დროს უკვე ესა თუ ის ძვალი თუ სახსარი გამოფიტულია, ოსტეოპოროზის ხარისხი გაღრმავებულია და საპროთეზო მასალის განმეორებითი დამაგრება, ასე ვთქვათ, მენჯის თუ მუხლის სახსრის კომპონენტების ძნელდება და
și în ceva și să zlu o cât se medis că am o canevat sta ta mă grebi strus. Și în clinica și batomi să menți nu sunt și am put hitsul la nuza da vart, și în mindin are țelul sub o condă da, hulog de exi și vidi revizia, mergi barzahis, omeliți, pe la țară mă te vitam tarda, paciente bi, ma opile bi arienta, ma ti ședeghi, ma opile bi ședeghi, gansa rus indicatorii în polo de tia. Adamiani, verdat eu da, cocelob da, poate infecția condă, circoan la una din condă, chivili condă, da, mas, și în bun ramă din mitul și scola pe ea, ulag de văd, i se ubun de vas, cu pasul în scoare vas, nu da, da, dis cocelob izgale. Amaz în metis azum indicatorii, iar creșa trotcat, titmi sara. Raul Paksadzes momdevno tvistvis urtulesi da uishuiatesi operatsia aks dagegmeli. Akhalgazda khaltan ertad mosamzadebel periods ert tselze metia gadis. Menj Barzaqis tandaqolili amovardnilobis dasatslevat khelonuri saxsari sasqorgaret individualurat mzaddeba. Acum, ისეთი სანახაობრივი სიუჟეტი იყო იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან კარგად ჩანდა თუ რა საკეთებენ, როგორ აკეთებენ და რამდენად რთული პროცესია ეს პროცესი, თუმცა ფაქტი ერთია, რომ ადამიანები უბრუნდებიან სრულფასოვან ცხოვრებას, ის მათ შეუძლიათ დამოუკიდებლად გადაადგილება და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, წარმოგიდგენთ ის რომ ძალიან საინტერესო სიუჟეტი იყო. Რაულ ექიმო უფრო დეტალურად რომ გადავიდეთ თქვენი მიმართულების შესახებ, რა არის ენდოპროთეზირება მაყურებლისთვის გასაგებენაზე, რა აუხსნათ? Ამ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს აღენიშნება ასე ვთქვათ სახსრის გადაგვარება, არის რამოდენიმე სახის შეგვიძლია განვიხილოთ, ეს არის მენჯბარძაყის, მუხლის, ძირითადად მსხვილი სახსრების და ასევე წვრილი სახსრების ენდოპროთეზირება შეიძლება გაკეთდეს. Არის რამოდენიმე ვარიანტი. Არის თანდაყოლილი განუვითარებლობა, მაგალითად მენჯბარძაყის ან მუხლის შემთხვევაში, რომელიმე კომპონენტის თანდაყოლილი განუვითარებლობა, ვთქვათ, ტაბუხის ფოსოს კომპონენტის, ბარძაყის თავის და ყელის განუვითარებლობა შეიძლება შემდგომში წლებთან ერთად გამოიწვიოს ტკივილები, კოჭლობა, გადაადგილებისა და მოძრაობის მკვეთრი შეზღუდვა, რაც მიგვიყვანს ოპერაციამდე. Ასევე შესაძლებელია ტრავმულიც იყოს, ტრავმამ გამოიწვიოს, ვთქვათ, ბავშვობაში მიღებულმა მონოტრავმებმა ან წარსულში მიღებულმა ისეთმა ტრავმებმა, რომელიც პრაქტიკულად ვერც იხსენებს პაციენტი ხანდახან, ან წვავე ტრავმამაც შეიძლება, ვთქვათ, მაღალ ენერგეტიკულ ტრავმას ვეძახით ჩვენ, როგორიცაა სიმაღლიდან, ასე ვთქვათ, შენებლობიდან ვარდნა, ავტოსაგზაო შემთხვევები და ძალიან ბევრი ესეთი მაღალ ენერგეტიკულმა ტრავმებმა შესაძლოა გამოიწვიოს. ისეთი ხასიათის მოტეხილობა, რომლის დროსაც ძვლებს, ძვალსახსარს ვეღარ უნარჩუნებთ პაციენტებს, გამომდინარე აქ ბევრი ფაქტორია, მოტეხილობის ხასიათიდან გამომდინარე და ვთქვათ, ასაკიდან გამომდინარე და უკვე ღებულობთ გადაწყვეტილებას, რომ წავიდეთ სახსრის გამოცლაზე, ანუ ჩანაცვლებაზე ხელოვნური სახსრით. Da, თქვენ ახლა ისაუბრეთ თანდაყოლილ და შეძენილ ტრავმებზე, გარდა ამისა კიდე სხვა პათოლოგიები არსებობს, რა დროსაც მიდიხართ ხოლმე ენდოპროტეზირების გადაწყვეტილებამდე. Არის ინფექციები, ვირუსული ინფექციები, რომლებიც აზიანებენ სახსრებს, რომელიც სიუჟეტში ჩვენ გვერდით საუბრობდა, რომ უბრალოდ მარილები ჰქონდა, რამაც ასევე მიიყვანა სახსარი მდგომარეობამ, რომ დაჭერდა ჩანაცვლებითი. Diah, ასევე დავამატებდი, რომ შესაძლებელია რევმატიულად მიდრეკილი ორგანიზმი, რევმატიული მაპოლი ართრიტმა გამოიწვიოს შემდგომში მსხვილი სახსრების დაზიანება, შეიძლება პოდაგრულმა ტკივილებმა გამოიწვიოს დაზიანება, ასე ვთქვათ, გადატანილი ტუბერკულოზი თუ არის ანამნესში, ან და ვირუსულმა სხვადასხვა დაავადებებმას შესაძლებელია, რომ გამოიწვიოს ან და პროგრესირება მაინც გააკეთოს, ვთქვათ, აღნიშნული დაავადების. Tumca khshirat asavi asakobrivi tsvlebebi asakobrivi ratkmoni degeneratsiuli tsvlebebi menovan diah degeneratsiuli tsvlebebi menopauzis shemdgomi kalbatonebshi mitumetes asakobrivi tsvlebebi osteoporozi asavtvat kide patologiuri motekhilobebi motekhilobebi da aris kide rodesats mzime shromit datvirtul adamianebs შესაძლებელია, ასევე სიცივეც არის ერთ-ერთი ფაქტორი, თქვა, ხშირი სიცივის პირობებში პაციენტის ყოფნა და არასწორი, თქვა, ცხოვრების რითმის დარღვევებმაც შესაძლებელია. Წონის კონტროლი, წონა, ასევე ცხოვრების წესის ბევრი უშუალოდ
procesia, ra procedura, ra chareva endoprotezilba, ra xteba amdros. Amdros chuen khshirad zalyan bevri dros utmobt, rogorc avnichnet siujetshis, dagegmarebas zalyan bevri dro miaqs, chuen khshirad vtkat avegot menjbarzaqi saxsari, aris bevri protsedurebi chuen vetsdebit, rom patsients ახალგაზრდა ასაკში და ისეთ ასაკში რომ ვთქვათ თუ შესაძლებელია თერაპიული გზით მკურნალობა ან მულტიპროფილური ჩარევებით მკურნალობა ვთქვათ ენდოკრინოლოგების სხვადასხვა ჩვენი კოლეგების დახმარებით რომ დროებით შეღავათი მიცეთ და არ ჩავერიოთ ვთქვათ პირველ მეორე ხარისხის კოქსართროზებზე ართროზებზე აი მარილებს რო ეძახით წანაზარდები ოსტეოფიტები არის თერაპიული მეთოდები, სხვადასხვა სახის მეთოდები, რომლებსაც თავიდან გამოვიყენებთ, რათა ოპერაციის თარიღი მინიმუმ ან გადავწიოთ, გადავადოთ და ეს იქნება მოქალაქისთვის, პაციენტისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი. საინტერესო უკუჩვენება თუ გქონდა, ბატონო რაულ, როდესაც ამ რაღაც მიზეზების გამო ვერ შეიძლება გაკეთდეს ენდოპროტეზირება. Ანუ იმდენად გალეული იყოს სახსარი, რომ იმაგრება ჭირდეს და ასე შემდეგ. Ასეთი შემთხვევები არის ბუნებრივი აი რმად წასული შორს წასული ფორმები როდესაც არის ოსტეოპოროზის ან რევმატიული ართრიტების არის ამ დროს გამოსული მრავალი წელი ჰორმონოთერაპიაზე მყოფი ადამიანების სხვადასხვა თანხლები დაავადებებით მოიხსენებათ იფიტება ორგანიზმი იფიტება ასევე ძვალიც და არის ასეთი შემთხვევა როდესაც თქვათ ვერ მაგრდება ძვალი თუმცა შემდგომში არის ამის საშუალებებიც თუ როგორ თქვათ მოიქცეთ ამ დროს. ხო, ყოველ შემთხვევაში განწირული არ არის მაინც პაციენტი, რაღაცა გამოსავალი არსებობს. Da, ექონდება რომ თითქმის არა, იმიტომ რომ თანამედროვე ტექნიკამ, ტექნოლოგიებმა, თანამედროვე კვლევის მეთოდებმა, აი რომელიც ჩვენს კლინიკაში არის და მოიხსენებათ ჩვენი კლინიკა არის მულტიპროფილური კლინიკა, აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება, აქ რა თქმა უნდა ექიმის ქირურგის, ექიმის პროფესიონალებზე ძალიან დიდია დამოკიდებული, მაგრამ მარტო ერთი ინდივიდი, ერთი ექიმი, რაც არ უნდა ვთქვათ, განათლებული იყოს და მზად იყოს ამ საქმისთვის, აქ ამ სირთულის, ასე ვთქვათ, ქირურგიაში დონეება და არის დაყოფილი ოპერაციები და ჩვენი ოპერაცია, ასე ვთქვათ, მეოთხე დონეს ეკუთვნის, მეხუთე დონის შემდგომ უკვე დონე აღარ არის მინიჭებული ოპერაციებს. ამიტომ ამას ჭირდება მულტიპროფილური გუნდი, რომლის საშუალებაც ბათუმის სამედიცინო ცენტრში BMC-ში ჩვენ გვაქვს და ასევე ჭირდება ყველა კვლევასთან, მკურნალობის მეთოდებთან, ლაბორატორიასთან წვდომა, ასე ვთქვათ, და ჩვენ ძალიან დიდი ხელშეწყობა გვაქვს ამ კუთხით, რომ სრული ფუფუნება გვაქვს, როგორც ისეთ ერთ სივრცეში ჩვენ ყველა კვლევის გაკეთება შეგვიძლია. შეგვიძლია ბევრი დრო დავკარგოთ გამოკვლევაზე, დიაგნოზის დადგენაზე და შემდგომ სწორად დაგეგმილ ოპერაცია შევასრულოთ ხარისხიანად. რა უმეკი სტანდარტულად რა გამოკვლევები არის ხოლმე საჭირო დიაგნოზის დასადგენად და ოპერაციის დასაგეგმად? ჩვეულებრივად ბანალურად კეთდება რენტგენოგრამა ძვალსახსართა სისტემის, მაგრამ თუ აქ არის ეჭვი იმაზე რომ ვთქვათ რა ხარისხისაა დაზიანება, წავიდეთ თუ არა ოპერაციაზე, თუ წავიდეთ თერაპიულ მკურნალობაზე, ვთქვათ ბალნეოლოგიური თერაპია დაუნიშნოთ, ფიზიოპროცედურები დაუნიშნოთ, ვარჯიშები, ცურვა და ასე შემდეგ, თუ წავიდეთ ოპერაციაზე. ამ შემთხვევაში და ამ საუკუნეში და ბოლო წლებში მითუმეტეს მარტო რენტგენოგრამა ხშირ შემთხვევაში ვერ გვაკმაყოფილებს. შესაძლებელია გადავიდეთ კომპიუტერულ კვლევაზე 3D ფორმაში, რომლის საშუალებაც ჩვენს კლინიკას აქვს და ხშირ შემთხვევაში გვჭირდება ხოლმე მაგნიტორეზონანსული კომპიუტერული გამოკვლევაც, რომლის საშუალებაც ნამდვილად გაგვაჩნია. და აი ამ ერთობლიობით მაღალტექნოლოგიური კვლევების შედეგად პაციენტის ანამნეზიდან გამომდინარე და ინდივიდუალური მიდგომებითაც შესაძლებელია უკვე წავიდეთ სწორად შევარჩიოთ, ასე ვთქვათ, ოპერაციის მეთოდი შევარჩიოთ. რა სირთულის ჩარევები ხორციელდება ბათუმის სამედიცინო ცენტრში, რა სირთულებისთვის ვართ მზად და როგორი არის ჩვენი მაღალტექნოლოგიური შესაძლებლობები, მათ შორის აპოთეზო მასალები, რომელი კომპანიების არის და რამდენად ხარისხიანი? ჩვენ ამ შემთხვევაში ყოველთვის, ასე ვთქვათ, ვიხრებით პაციენტისკენ, პაციენტმა უნდა იგრძნოს სრული კომფორტი, ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში უზრუნველყოფილი ვართ არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, მსოფლიოში ოპერირებს
ძალიან განთქმული კომპანიები, როგორიც სხვა კომპანიები, არ მინდა ახლა დასახელება რა რეკლამის ასე ვთქვათ არ გამომივიდეს, მაგრამ ჩვენ ვიყენებთ საპროთეზო მასალას, რომელიც არის სოფლიოში ცნობილი, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, სოფლიოში ცნობილი ბრენდები და კომპანიები, რომლებიც ამ საპროთეზო მასალის წარმოების 100 წლეულებს ითვლიან და არიან კვლევებზე დამოკიდებული და არა ვთქვათ გუშინ და გუშინ წინ სადღაც რაღაცა გაიხსნა. Კვლევებზე დამოკიდებული და ჩვენ ისიც ვიცით 20 წლის უკან, 30 წლის უკან ამა თუ იმ კომპანიის საპროთეზო მასალამ წარმოებულმა ვთქვათ რა პროგრესი განიცადა თუ ვთქვათ რაიმე გართულება და ასე შემდეგ. Ანუ ისტორიებიც ვიცით ამ კომპანიების და მათი წარმოებლების. ბატონო, თქვენ საუბრობდით რომ ენდოპროტეზირების ოპერაციები კეთდება მაშინაც კი, როდესაც შემდგომ თუ თანდაყოლილად პაციენტს აქვს ცალი კიდური მოკლე და აი ამ შემთხვევაში, როდესაც არათანაბარია ხოლმე საყრდენი კიდურები, აი ამ შემთხვევაში რამდენად გამართლებულია ენდოპროტეზირება და შესაძლებელი ხდება თუ არა ის, რომ ადამიანმა სრულფასოვნად შეძლოს გავლა. Და ბარემ აქვე კითხავთ, ხო ერთობიან თუ არა სისხლძარღვები და ქირურგები თან პროცესში, იმიტომ რომ ერთია ძვალის გათანაბრება და მეორე სხვა დანარჩენი კომპონენტები. რა თქმა უნდა. კითხავთ, მარტო კიდურის დამოკლება, დამოკლების გამო ოპერაციაზე წასვლა არ იგეგმება. აქ მრავალი თანხლები პროცესი ახლავს ამ სიტუაციას. Პაციენტს როდესაც აქვს კიდური დამოკლებული 6, 7, 8 სანტიმეტრით და მეტიც შე შემთხვევაში ვთქვათ, თანდაყოლილი მაღალი ამოვარდნილობის გამო ან შეძენილი ტრავმის გამო ან ტრავმის შემდგომ ზრდის შეჩერების გამო ესეთი რაღაცაც ხდება ხოლმე. მოკლე კიდურით პაციენტის სიაული არა მარტო ვთქვათ ამ სახსრის და ამ კიდურის ზედმეტ დატვირთვას იწვევს, აქ უკვე ჩართულია ასე ვთქვათ ბიომექანიკა, ანუ მოირყევა ამ შემთხვევაში ხერხემლის სვეტის დაანდებობა, მდგრადობა იყევა, მეორე სახსარს ორჯერ და სამჯერ მეტი დატვირთვა უწევს, ანუ მეზობელ სახსარს ვთქვათ, ხო? ამიტომ კიდურის სიგრძის სრულფასოვნად აღდგენა უკვე გამოიწვევს სწორ დატვირთვას ადამიანის და ამ შემთხვევაში სხვა პათოლოგიები, ხერხემლისა და სხვა პათოლოგიები, ასე ვთქვათ, აღარ თან დაერთვება ამ შემთხვევას. რაც შეეხება სისავოს, რა თქმა უნდა, იმიტომ ავართ მულტიპროფილური კლინიკა, იმიტომ ვაკეთებთ მულტიპროფილურში და არა პოლიპროფილურში, რომ იქ როდესაც საჭირო არის სისახლთა ქირურგების ჩართვა თუ ნეიროქირურგის ჩართვა თუ მიკროქირურგის ჩართვა, რა თქმა უნდა, ჩვენ გუნდურად და ერთობლივად ვასრულებთ ამ ჩარევებს. რაულ ექიმა, რამდენად ხელმისაწვდომია ნებისმიერი სოციალური ფერისთვის, მიუხედავად შემოსავლისა და მიუხედავად დაზღვევისა, ჩვენი სერვისი ტრავმატოლოგია ორთოპედიის მიმართულება? ამ შემთხვევაში თუ ავიღებთ ორ ნაწილად, უნდა დავყოთ, ეს არის წვავე შემთხვევები და გეგმიური შემთხვევები. ჩვენს კლინიკაში ყველანაირად ხელმისაწვდომია მოქალაქისთვის, პაციენტისთვის, იმიტომ რომ რაც ჩვენს ქვეყანაში არსებული სადაზღვევო კომპანიებია, ასე ვთქვათ, ძირითადი მომწოდებელი საყოველთაო ჯანდაცვის სახით, ჩვენი კლინიკა ყველა ამ პროგრამაში ჩართულია, ასევე აჭარის ჯანდაცვის ყველა პროგრამაში ჩართულები ვართ, ამიტომ პაციენტს აქვს სრული კომფორტი, რომ გამოიყენოს მისთვის ასე ვთქვათ ლიმიტირებული და გამოყოფილი ფინანსური მხარეც და ამ კუთხითაც იყოს კომფორტი მისთვის. რეენდოპროტეზირება ხდება ხშირად, ბატონო რაულ, მეც როდესაც სიუჟეტის მოსამზადებლად ვიყავი მოსული კლინიკაში, რამდენიმე ქალბატონი იყო, ვინც განმეორებით იკეთებდა ამ ოპერაციას, როგორც გავიგე, სხვადასხვა მიზეზი შეიძლება არსებობდეს, ხელოვნური სახსარის ცვეთა და თანდართული ინფექციები, რომლებიც შეიძლება გამთარდეს. რა შემთხვევაში მიდიხართ ხოლმე ამ რეენდოპროტეზირებამდე და რა რისკებს შეიძლება უკავშირდებოდეს ეს ყველაფერი? ყოველთვის არის თუ არა შესაძლებელი განმეორებით გაკეთება ამ ოპერაციის ერთი და იგივე სახსარზე? ერთი და იგივე სახსარზე რამოდენიმე ჯერ ჩარევა, რა თქმა უნდა, შეიძლება და ჩვენს პრაქტიკაშიც გვაქვს ეს დანერგილი და ბევრჯერ ჩავრეულ ვართ, თუმცა ყოველთვის ვეცდებით, რომ პაციენტისთვის მკურნალობის მეთოდი შეირჩეს ისე, რომ მას ეს განმეორებითი ჩარევა, ასე ვთქვათ, რევიზიული ჩარევა ან არ დასჭირდეს, ან დაჭირდეს ძალიან გვიან,
an șeumțirot es riscăbi, tumța verauți de bitimas rom, adamianis organismi, coveltvis ver, itans, da veritvis, suțhoscheul, sau vor să ai, vați la pirizorul și bil sa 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 traumi შემთხვევაში განმეორებითი traumi შემთხვევაში შესაძლოა საპროტეზე მასალაც გამოვიდეს მწყობრიდან, ანუ ან გატყდეს, ან ამოვარდნა განვითარდეს, ცდომა განვითარდეს სახსრის, ხო? Ამ შემთხვევებში უკვე გვინდა თუ არ გვინდა იზოლებული ვართ რომ განმეორებით ჩავიერიოთ და ისევ სრულფასოვან ცხოვრებას დაუბრუნოთ პაციენტი და არის კიდე მესამე რისკ ფაქტორი ძალიან ხშირად არა, მაგრამ იშვიათ შემთხვევებში ხდება ინფიცირებაც. Თქვათ თანხლები დაავადების გამო, თქვათ ონკოლოგიური პაციენტები, იმუნიტეტ დაქვეითებული პაციენტებს ემართებათ, როდესაც ორგანიზმი იფიტება, იმუნიტეტი დაბალია, ამ შემთხვევაში, სადაც ასე ვთქვათ, ორგანიზმში არის ასე ვთქვათ, სლაბი წერტილი, იქ შეიძლება იჩინოს ინფექცია. Infecția orgoarei se leba i gos. Erti, sa proteze masalis morcevisa da patologiuri mozraobis, asa cum ar arastori da arasuli mozraobis gamo se leba infecția, ca ce sta meore bune privat, ce sa zlebeliaro da impicir de ses saxar. Am și întrucă și ce nu pe midiuart, im ca dați cotele bazerom, ca va tot revizia saxris, hteba sa proteze masalis rula da mogeba, gamontavi supleba, sanația, gamontavi supleba am saxris, ta droebiti, să tot cați pe ISS, droebiti saxris, ce am naționat. Ce am naționat? Ramodin metui șemdgom, ucve, arătăm da, paralel regim și bacteriologii, uriculeva midinareops, ce în RT-ul șemdhova și infecționiste, bis chartova ce s-a zlovat, da, ucirdes, da, infecții srula da la gebisa da mospobi șemdgom, de s-a zdaur, unde vitam asta, ramarto vizualul, ades microbiologii urata, laboratoriul atunci da dasturi de se scola peri, și am domnul cu evit scăpti său, dacă e mare bas, ca ne urebiti ce are vis, anu re endoprotezi revis rom, anișnul pacienti, ramodeni metuit rom, camotișulia, slupasovan, scoreba, si său da obrnut scorebi să ritus rom, ca ar zelos, asta pe sam sa hur și tu, ogea și ce o lebri urit și scorebi. Dragatul meu, bișeid lebah, des, postoperațiu period, როგორი განრიგი უნდა დაიცვას პაციენტმა, როგორი წესები, სამკურნალო დაშრომითი რეკომენდაციები იმისთვის, რომ სწორად მოხდეს მისი რეაბილიტაცია და მინიმალურ დონემდე იქნეს დაყვანილი პოსტოპერაციული გართულებები. Იმდანად მოდიფიცირებული და კარგად დამზადებული, ასე ვთქვათ, საპროთეზე მასალები შემოდის ბოლო პერიოდებში, რომ გართულებების რისკი ძალიან, ასე ვთქვათ, მინიმუმზე გვაქვს დაყვანილი, შემცირებული, თუმცა სრულად ვერ მოუსპობთ, მინიმუმზე გვაქვს შემცირებული. Ამ შემთხვევაში რეაბილიტოლოგების შარტვა ძალიან მნიშვნელოვანია და სახსრის პირველადი თუ განმეორებითი იმპლანტირების შემდგომ 2-3 კვირაში, მაქსიმუმ 4 კვირაში პაციენტი უკვე ორი ყავარჯიდან ცალყავარჯენზე გადადის და 6 კვირის თავზე პრაქტიკულად ჯოხების გარეშე შეუძლია რომ გაიაროს და უკვე ასე ვთქვათ, დაუბრუნდეს სამსახურს თუ ოჯახის სრულფასოვან ცხოვრებას. Სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა საერთო დროის ამოწურვამდე და მე მინდა აი მნიშვნელოვანი დაგეგმილი ოპერაციის შესახებაც ვისაუბროთ, რომელიც უახლოეს პერიოდში უნდა ჩაატაროთ და ძალიან დიდი ხანია, ერთ წელზე მეტია ემზადებით ამ ოპერაციისთვის. ბატონო, თანდაყოლილი მენჯის ამოვარდნილობა აქვს, თვარცდები ახალგაზრდა ქალს, რით არის გამორჩეული ვიცი თქვენი დამოკიდებულება და მზადება ამ ოპერაციისთვის, რაღაცა განსაკუთრებულად ემზადებით, რით არის გამორჩეული ეს და ასე ვთქვათ, არ ვიცი, უიშვიათესი ოპერაცია უნდა გააკეთოთ? Რა თქმა უნდა, გაქცემთ პასუხს. ეს არის შემთხვევა, როდესაც თანდაყოლილი მაღალი ამოვარდნილობის გამო 9 წელს უკან 9-10 წელს უკან გაკეთებული აქვს პირველადი იმპლანტაცია სახსრის ენდოპროთეზირება და დაახლოებით წელიწად ნახევარია მას დაეწყოთ კივილები, მოძრაობის შეზღუდვა სახსარში, ასე ვთქვათ, პათოლოგიური არასრული მოძრაობები, კვეთრად გამოხატული ტანდებობის შეცვლა, კოჭლობა და მოგმართა ჩვენ.
Culeva ișem dgom, acțartuli cu care, rentgenologiuri, computeruri culeva, ecoscopiuri culeva, am culeva culeva ișem dgom, da, anamnezidan, da, pacient, gasinjuidan, gamom dinare, da, vad ginetro, esa proteze masalaris morcheuli, da, aramarto, sam suhaud masă, barzapis zvalis, sedam esametis, nacili, zlovanic sovilis, asa tot gaițova organismă, da, i cagararis, amitom, am șem tuhași. Ჩვენ ვაპირებთ რევიზიას და ასე ვთქვათ ეს საპროთეზე მასალის ჩადგმას, ჩანერგვას, ეს არის შეკვეთით ინდივიდზე დამზადებული საპროთეზე მასალა, რომელიც უცხოეთში გვაქვს. ეს უკვე სტანდარტული აღარ არის, უცხოეთში ქარხანაზე გვაქვს და შეკვეთილი კომპიუტერული კვლევა იღება ამ შემთხვევაში, 3D ფორმატში ეგზავნება ქარხანას და ისინი ასე ვთქვათ ამ კვლევის შესწავლის შემდგომ შეკვეთით ინდივიდზე მოარგებენ და გამოგვიგზავნენ მასალას, რომელსაც შემდგომ ჩაუნერგავთ პაციენტს და ნახოთ. იმედია წარმატებით გეგმავთ და ჯერჯერობით გეგმავთ. ფიქრობთ რომ ნახოთ შემდგომში გვექნება ამის რეზულტატები. წარმატებები რაული ლექიმზე ჩვენს პაციენტს. რომ შევაჯამოთ დღევანდელი დღე რაული ლექიმმა, რა შესაძლებლობები აქვს ბათუმის სამედიცინო-ცენტრს, რა სერვისებს თავაზობთ და რა რჩევები და რეკომენდაციები გვექნება ჩვენს პაციენტებთან. Patumi სამედიცინო ცენტრში ამჟამად აი მოგეხსენებათ რომ ჩვენი კლინიკა არ იწლის ბევრ წლებს, სულ რაღაც 3 წლისანი ვართ, მაგრამ დღითი დღე თვე რამდენი თვეს გავიდა, რამდენი წელს და დღეს ჩვენი კლინიკა იზრდება, როგორც პროფილების ხრივ, ასევე კვალიფიკაციის ხრივ, ჩვენ ძალიან სერიოზული გუნდი შევიკრიბეთ და ძალიან მიხარია რომ ჩვენს სივრცეში მოხვედრილ პაციენტს არამარტო ტრავმატოლოგია ორთოპედიული მომსახურება ჩაუტარდება, ლაბორატორიული კვლევიდან, მაღალტექნოლოგიური კვლევიდან დაწყებული სრული მომსახურება შეუძლია პაციენტმა მიიღოს და ჩვენ ყოველთვის ვეცდებით რომ ჩვენი პაციენტი იყოს კმაყოფილი. აი ნებისმიერი პერსონალი, მომუშავე პერსონალი ამისათვის ვართ იქ მოტივირებულები და ვეცდებით რომ ჩვენი ასე ვთქვათ ჩვენი მომხმარებელი, ჩვენი პაციენტი, ჩვენი მოქალაქე ყოველთვის იყოს კმაყოფილი. Წარმატებებს გისურვებთ თქვენს და თქვენს პაციენტებსაც. ამჯერად უნდა დავასრულოთ ეთერი. რაულ პაქსაძე, BMC-ის ორთოპედ ტრავმატოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი პასუხობდა დღევანდელ ეთერში ჩვენ შეკითხვებს. თქვენ უყურებთ გადაცემას ჩემი ექიმი. Თქვენთვის სტუდიაში მე თამარ კიკნაძე და ჩემი თანაწამყვანი სოსო ჯახია. Მუშაობდით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს უცვლელი დროით საღამოს 10:00-ზე შევხვდებით. ნახვამდის.